ჯარისკაცებს პირველი ქართული ჯავშანმანქანი საბრძოლო ოპერაციაზე გასვლა პირველად მოუწიათ. ეს 2011 წლის უახლესი ტექნოლოგიებით აღჭურვილი საბრძოლო ტექნიკა თბილისის სატანკო ქარხანაში ქართულმა სპეციალისტებმა ააწყვეს და სახელით შესაბამისი შეურჩიეს. დიდგორი პირველი ქართული საბრძოლო მანქანა მრავალფუნქციურია და მას სადაზვერო კონვოირების და სპეცოპერაციებისთვის გამოიყენებენ. დიდგორი იოლად მანევრირებადია. ამ მანქანაზე საკმაო პერიოდი მუშაობდით და მუშაობის პროცესში გათვალისწინებული იქნა ბევრი მნიშვნელოვანი და წვრილმანი დეტალი. გათვალისწინებული იქნა მსოფლიოში არსებული ამ კატეგორიის მანქანების დადებითი და უარყოფითი მხარეები და რაც ყველაზე მთავარია, გათვალისწინებული იქნა ქართული შეიარაღებული ძალების მოთხოვნები. ქართულმა კონსტრუქტორებმა დიდგორის ორი კლასი შექმნეს. ერთ 9 ადამიანის, მეორის კი 7-ის დესანტირება შეუძლია. ქართულ საბრძოლო მანქანას ინოვაციური ჯავშანი აქვს და მასში მყოფ სამხედროების საბჭოთა და რუსული ანალოგებისგან განსხვავებით 7-72 კალიბრის ტყვეებისგან და ნაღმის ნამსხვრევებისგან იცავს. დიდგორის ჯავშნის ტექნოლოგია სამხედრო საიდუმლოა. რუსული ჯავშანმანქანის, როგორც ეკიპაჟი, ასევე სამხედროები თითქმის სრულიად დაუცველები არიან, როგორც სნაიპერის ტყვისგან, ასევე აფეთქების ტალღისგან. ეს კი გამოშვებულია საქართველოში. ქართული ჯავშანმანქანა დიდგორი პირველად საქართველოს ისტორიაში. აქ მსხვილ სამხედროებს არც სნაიპერის ტყვიის ეშინიათ და არც ნაღმების. და მოგახსენოთ ჩვენ ახალ ჯავშან ტრანსპორტიორზე, რომელიც არის აღჭურვილი თანამედროვე კამერებით, ღამის ხედვის ხელსაწყობით, სითბური ხელსაწყოთი და აქ ასევე 12 და 7 მთელი ავტომატური მტყვიამქვევი. ჩვენი წარმოების მანქანა გაცილებით ჯობია მანევრირობაში და მობილურობაში. პირველი ქართული ჯავშანმანქანა კონსტრუქტორებმა სამხედროების რჩევის გათვალისწინებით შექმნეს. დიდგორზე ორი სახის ტყვიამფრქვევის დამონტაჟება ხდება. ერთი მინიგანის ტიპის 6-ლულიანი სტრაფსმსროლელი ტყვიამფრქვევია, მეორე კი 12 და 7 კალიბრის. ამ მანქანამ ფაქტურად დააკმაყოფილა ყველა ის მოთხოვნა, რაც ჩვენ გქონდა ჯარისკაცებს. როგორიც არის მობილურობა, იქ ძალიან სწრაფი არის, მის მაქსიმალურში არის 100 კმ/სთ აღემატება. კიდევ ერთი ჩვენი მოთხოვნა აბსოლუტურად ყველა ჯარისკაცის არის უსაფრთხოება და ყველაზე დიდ პლუს დავარქმევდით, რომ ის ქართულია, არის საქართველოში აკეთებული და ეს უფრო მეტად საამაყო, როგორც მის სახელი. ქართული საბრძოლო მანქანა აღჭურვილია ულტრათანამედროვე ტექნიკით და საკომუნიკაციო საშუალებებით. დიდგორზე დამონტაჟებულია თანამედროვე თერმული კამერები, რომელიც მას საშუალებას აძლევს გამორთული პროჟექტორებით იმოძრავოს და მოწინააღმდეგისთვის უხილავი იყოს. პირველი ქართული საბრძოლო მანქანის დიზაინი ზვიად ციკოლიამ შექმნა. ის მანამდე მსოფლიოში ცნობილი მარკების სპორტული ავტომობილების მოდელებზე მუშაობდა. ჩვენ ჯარისკაცებს, როგორც მოგეხსენებათ, აქვთ თავისი შეხედულება და გამოცდილება და აქედან გამომდინარე ჩვენ სწორედ ამას ყველაფერს ვითვალისწინებდით. და ასევე რა თქმა უნდა თანამედროვე დიზაინის და პროექტირების პრინციპები არის ამაში ჩადებული, რომელიც საქართველოში სიმართლე გითხრათ პირველად მოხდა. დიდგორის დიზაინი იმის საშუალებასაც იძლევა, რომ მასზე სხვადასხვა სისტემები დამონტაჟდეს. სადაზვერო მანქანაში მჯდომ სამხედროებს იმის საშუალებაც აქვთ, რომ ცეცხლი ავტომანქანიდან გადმოუსულად გაიხსნას. საბრძოლო მანქანა 6 კილოგრამი ტროტილის აფეთქების ტალღას უძლებს. დიდგორს ქართული საზოგადოება პირველად 26 მაისს სამხედრო აღლუმზე იხილავს.